მოგახსენებ 2011 21 მაისს საქართველოს საფეხბურთო ჩემპიონატში კლუბ ზესტაფონის გამარჯვებასთან დაკავშირებით ზესტაფონის რაიონის ერთ-ერთ სოფელში გამართა წვეულება. წვეულებაზე სხვა სტუმრებთან ერთად იმყოფება და პარლამენტის მაშინდელი წევრი კახა გეცაძე. სუპრის მსვლელობისას მან სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა ეგ სტუმრებს. ეს სიტყვიერი შეურაცხყოფა შემდეგ გადაიზარდა ფიზიკურ დაპირისპირებაში, რა დროსაც ერთ-ერთ სტუმარს მიაყენა სხეულის ნაკლებად მძიმე ხარისხის დაზიანება, რის შემდეგაც თანხონებული ცეცასრული იარაღის გამოყენებით მან დააზიანა ტოიოტა პრადოს ავტომანქანა. აღნიშნული დანაშაულის შადენისათვის კახა გეცაძეს 2012 წლის 29 ნოემბერს, ანუ დღევანდელ დღეს, წარედგინა ბრალდება საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 118 მოხლის მესამე ნაწილით, 239 მოხლის მესამე ნაწილით და 196 მოხლის ნაწილით. ამ დანაშაულის ჩადენისათვის იგი დაკავებული იქნა. მოგახსენებთ, 118 მოხლის ითვალისწინებს 3-დან 5 წლამდე თავისუფლების საქმეთას, 196 მოხლი 1-დან 3 წლამდე თავისუფლების საქმეთას და 239 მოხლის მესამე ნაწილი 4-დან 7 წლამდე თავისუფლების საქმეთას. რატომ გახდა საჭირო ამ საქმის გადახედვა ეხლა? დანარჩენს მოგახსენებთ უახლოეს დღეებში. ნახავთ. ეს ხომ დახურული საქმე იყო? არავითარ შემთხვევაში ეს დახურული საქმე არ იყო, მიმდინარეობდა საქმეზე გამოძიება.